Kievi, Kharkovi, Lvovi, Ruseti, Ukrainis, dit kalakebze shetevas adzlierebs. Rusuli erishebs kidev sami kartveli mebzoli emskvarkla. Qoe daqebulia. Mushaoba ra mokhertes misi gadasveneba sakartvelushi. Volodymyr Zelenski daguquli ukrainelis samkhedroebis ritsks asakhelebs. Omis 52 dge da Ukrainis mitsaze datsemuli kartveli mebzolebi. Vizitii ședga, parlamentul stau în domarii, delegația sumagle smara da mumas pinzla. Videoba malemovat, coinsulamas cu ehana și radgan, simatle da sigetet cu ensprharesa. Videoba ucrainas, șuidova ucrainas. Ucada irpeni, cartulma deputat emma rusetis agresii ședegat ganat gurebuli kalakebi sakuta ritualit nahes. Cartuli samzimari da ucrainului da hvedra. Premier ministris regionului turne, taurobis metaurisa da ministrta cabinetis gacereba dres kaheti iho. Vagzele regiune și sumurubas. Coala municipal de Chichaual, piratul meu vine acolo. Coala este proiectul romelic. Medal pierde piratul, mă sahleba, s-ar ce unebam de? Regionul economic urigan, uite, are bada infrastructură, urigan ahleba. Este 18 aprilie, chicoi bitrisul Tower teme psada mauleneps, mesandro sanaia, var saga un șidobis. Vizitii ședga, cartulii sta parlamento, delegația Ucraina sețuia. Șalo Papuașului scrămzgonelobit, martuili partii sa da opozițiului deputate bizgan șemdgari delegația Ucraina ma colege ma mires. Oriuem harek ma opilia, pe urchi tuhasați pasuhi gaița. Vestum recem zvirfas colegas Ruslan Stepanciuk, sesariz gmiru, kiev și cioni solidarobis demonstrireba dat keiulis gaziareba. Ase da asa taură șalba Papuașul ma Ucrainel colegas tan șehvedra. Madilere baga mohata cartuli mudmim hardaceristui Stepanciuk mați. Pucea da irpenin. Sasa claud kseuli, kalake bitres, cartul ma deputat. Tema sa cu tarit valit nahevs. Kievsta Lika Alelishvili ftaut pirdapir ecerši Lika, shen mteli dghe gaatare kartvel da ukrainel kanondeblebtan. Rogor sheapasa kartulma delegatsia mis, rats Buchasa da Irpenši nahada. Rogor ia zogadat da rogor tsaadgeba zogadat es istoriuli viziti ori kveqnis samomavlo istorias da shekhvedras. Es istoriului vizitii Radkmaunda, orive cuecana sa mnișnelodă ca adgeba, ca sa cutrăbi strategiul partenerului, sa ce eheba tură gorșie pe sa cartulma delegația, bucea sa da irpen și ceasul la cartul delegația, sa cartul parlamentist, am ce domari schelm zvone lobit, și aș putea boli dar cea imitra sa cutari toalit nahes, bucea sa da irpen și am sta neirtad, ucrainul am hare, madloba gada uhada, cartul colegas, ucrainis parlamentist, am ce domari madloba. Bagada uha da cartul colega simistuistram. Ce am văzut în Ucraina și da caizieres ucraineli halchisă. Tkivili ase veahnișne strom sa cartul da Ucraina colzec arga duhteba turahteba dresa. Ucrainis maștabit radga norive cu etnis teritoria ocupire buliacusa rusetis federația sa. Dresir pensa da bucea și imcope vădren rogorskit hart cartul delegații sa. Ceurabi ase veșe hodra gaimerta ucrainis radeșenoba și ikue gaimerta specialuri briefing its mediistuis. Bucha, eclesiis ezo, adgili sadac adgilobrivi matshovreblebi mshvidobistvis lotsulobdren rusetis agresiis shedegad matsave saerto sasaplaod ikca. Kholod amezoshi saerto saplavebshi 160 adamianis tsxedari ipoves. Umetesoba natsamebi da dakhvredili. Rusetis sisastikis shedegebi dges adgilze piradad nakhes sakartvelos parlamentis tavmjdomarem da saparlamento delegatsiis tsevrebma. Moguianebit Shalba Papuashulma da Kartolma deputatebma daghupulta khsonas pativi amave eklesiashi miages. Shemdeg ki Ukrainis parlamentis tavmjdomarestan ertad sva lokatsiebze gadainatsves. Shemdeg igachereba iqo khalak Irpenshi. Akats Buchas mskavsad mravladaris dabombili shenobebi romlebits mshvidobiani mosakhleobis tavshesafari iqo. Mat choris es kulturis sakhli. Dakhvredil da natsameb adamianebze informatsiis piradad miqebis shemdeg kartuli delegatsiis tsevrebi emotsieb Ubrau stulia rame, șepaseba mozepnoi sari, albat, ela perirta, are adamianuri sisastike, genocidi, terori, arvici, stulia, mea arvici, ce lexiconși are, riset, situarul, ulița, ahcer, simas, rațmea, cum dacă de mausmi. Esari genocidi, esari arma odgeneli sisastike, da, esetiram la sopriu arapatips. Imedimax, dar ce ne bolit far, rom sa sticat da isceva, dar dar ceva este a ușcele. Hei, da, vreo, Ucraina le-a scanat gură pe șeuț leveli, a? Mai tu ai set genocid, sa dați genocid, vermo uțcol de ruse, ba gand, stelu, ba rocon, te ești ceas. A, nu, e da, vine hetro, a, era, ca o hetro, sa scoare pe sah, ciuru, ia, cum o hodri. A, nu, ciuru, adamia nebis, da panikeba, gakceva,
და ფაქტიურად არა ომით, არამედ შიშით ქვეყნის აღების მცდელობას გავს ეს ამბავი. Parlamentul თავმჯდომარის ხელმძღვანელობით უკრაინაში ჩასული დელეგაციის შემადგენლობა მრავალპარტიულია. Დეპუტატები ისევე როგორც შალვა პაპუაშვილი ერთხმად აღნიშნავდნენ, რომ ტრაგედიის და საქართველოსა და უკრაინის საერთო მტრის მიერ ჩადენილი დანაშაულების ფონზე შეფასებებში ყოველგვარი პარტიული ზღვარი წაშლილია. Აქვე ირპენის კულტურის სახლთან გამართა უკრაინისა და საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეების პირველი პრესკონფერენცია. Მთავარი სათქმელი ორ ძირითად საკითხს ეხებოდა: დგომას და ერთობლივ პოზიციას, რომ დანაშაული დაუსჯელი არ უნდა დარჩეს. Ეს ყველაფერი გვახსენებს იმას, რაც ჩვენ ვნახეთ და ვიგრძენით 2008 წელს საქართველოში, ცხინვალის რეგიონში, ასევე აფხაზეთში. ამიტომაც საქართველოს ყველაზე კარგად ესმის, რაც გრძნობს უკრაინა და უკრაინის მთავრობა. Როგორი მამაცია უკრაინის მთავრობა და უკრაინელები, რომ რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ დგანან. Პასუხი ამ აგრესიასა და სისასტიკეზე უნდა იყოს არამხოლოდ სამხედრო, ასევე სამართლებრივი. საქართველოს საერთაშორისო სასამართლოში წარდგენილი განაცხადის თანაავტორია. Რაც აქ ვნახეთ, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ საომარი პროცესი დურებს ცდება. Აქ ომის დანაშაულები მოხდა. Ჩვენ თვალსვადევნებთ ამ პროცესს, რომ საერთაშორისო სასამართლო სტრაფად მოახდენს გამოძიებას იმ დანაშაულების, რომლებიც აქ ჩაიდინეს. Სამწუხაროდ ეს ჩვენი მტკივნეული გამოცდილებაა, რომელიც ჩემს უკრაინელ კოლეგას გავუზიარე და ვუთხარი, რომ მნიშვნელოვანია ყველა მომხდარი დანაშაულის დოკუმენტირება. Საბოლოოდ სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება ისტორიას დარჩება. Სულ რაღაც ერთი წლის წინ გვახსოვს საერთაშორისო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომელმაც აღიარა საქართველოს ოკუპაცია რუსეთის მიერ და იმედი გვაქვს, რომ სასამართლოს პასუხი მალე იქნება ცნობილი. Მე აქ ვიმყოფები მრავალპარტიულ საპარლამენტო დელეგაციასთან ერთად, მთელი დელეგაციის სახელით. Მინდა გამოვხატო მხარდაჭერა და სოლიდარობა უკრაინელი ხალხისადმი. Პირადად თქვენს მიმართ, უკრაინის მთავრობისა და მამაცი უკრაინელი სამხედროების მიმართ. დღეს ჩვენ ქონდა შესაძლებლობა კიდევ უფრო მეტი ადგილი დაგვეთვალიერებინა, სადაც რუსეთმა ომის დანაშაული ჩაიდინა. Ეს არის ბუჩა. Ჩვენ ნახეთ მასობრივი სასაფლაო, სადაც ამდრომდე მუშაობენ ექსპერტ-კრიმინალისტები. Მსურს კიდევ ერთხელ ვისარგებლო ამ შესაძლებლობით და მადლობა გადაგიხადოთ ჩამოსვლისთვის, რადგან ყოველთვის უკეთესია საკუთარი თვალით იხილო ამ სისასტიკის შედეგები, რომელიც ჩადენილია მტრის მიერ. თქვენთან ერთად მადლობა უნდა გადაუხადო ქართველ ხალხს, რომელიც არამხოლოდ მხარს უჭერს უკრაინას, არამედ ეხმარებიან იძულებით გადაადგილებულ უკრაინელებს. Მოხალისეები მხარდამხარ უდგანან უკრაინელ სამხედროებს, რომლებიც იცავენ ჩვენ ქვეყანას. დაბომბილი შენობების და ნაწამები ხალხის საერთო სასაფლაოების ნახვის შემდეგ ქართულ დელეგაციას რუსული ომის კიდევ ერთი დანაშაულის შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. მათ აჩვენეს ყოფილი პიონერთა სასახლის სარდაფი, სადაც რუსებს 35 წლამდე ასაკის ახალგაზრდა უკრაინელები ჩაყავდათ. უწყობდნენ ფსევდო დაკითხვას, შემდეგ კი ხვრეტდნენ. ჩვენ იმედი გვაქვს და საქართველოს საერთაშორისო საზოგადოებასთან ერთად აკეთებს და გააკეთებს მომავალში ყველაფერს, რომ უკრაინაშიც მალე დაბრუნდეს მშვიდობა და უკრაინას ქონდეს მშვიდობიანი განვითარების უფლება და გარანტიები მომავალში. ჩვენ დგავართ უკრაინის გვერდით და ამ მძიმე წუთებში, რა თქმა უნდა, სრულად ვიზიარებთ წუხარებას, სრულად ვიზიარებთ იმ ტრაგედიას, რომელიც სამწუხაროდ ჩვენს უკრაინელ მეგობრებს დაატყდათ თავს. Ამ ომის მიზან მიმართული პოლიტიკა იყო უკრაინელი ხალხის განადგურება სხვადასხვა ფორმით, მათ შორის ისეთ პირობებში იძულების ადამიანების, რომელიც გარდაულად მიყვანდა მათ განადგურებამდე. ნახეთ წამების ადგილები, ნახეთ მასობრივი სასაფლაო. პირველ ყოვლისა ეს არის თანაგზნობის, თანადგომის, ერთობის ხაზგასმა, რაც აუცილებელია ამვითარებაში, რაც დღეს უკრაინაშია, და ძალიან მნიშვნელოვანი ამ კონტექსში პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი უკრაინაში. ომის დანაშაულების უშუალოდ შემთხვევის ადგილზე გაცნობის გარდა პარლამენტის თავმჯდომარის და ქართული საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი მოიცავდა პირისპირ ოფიციალურ შეხვედრებს, რომელიც დღესვე კიევში, უკრაინის რადაში გამართა. შალვა პაპუაშვილმა და რუსლან სტეპანჩუკმა ერთობლივი განცხადებები გააკეთეს რადაშიც. აქ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ითქვა, რომ რუსეთის აგრესია და გამოწვევა, რომლის წინაშე ახლა უკრაინა ინდგას, ყველაზე კარგად სწორედ საქართველოსთვის და ქართველებისთვის არის ნაცნობი.
განსაკუთრებული პატივია, რომ მასპინძლობს საქართველოდან საპარლამენტო დელეგაციას და პარლამენტის თავმჯდომარეს შალვა პაპუაშვილს. Მოხარული ვარ, რომ ბატონი შალვა დაგვთანხმდა დელეგაციით აქ ჩამოსულიყო. Ჩვენ მქონდა შესაძლებლობა გვესაუბრა რიგ საკითხებზე. Მხედველობაში მაქვს ჩვენი ორმხრივი ურთიერთობები, რომელიც ასე მნიშვნელოვანია. Მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენს ქართველ დებსა და ძმებს, რომლებმაც ომის გამო წამოსულ ათასობით უკრაინელ საცხოვრებელი მისცეს. Მხარდაჭერას უცხადებენ და ზრუნავენ მათზე. Მინდა შესაძლებლობა გამოვიყენო და გამოუხატო ჩემი ქართველი კოლეგებისადმი მადლიერება მათი მუდმივი მხარდაჭერისთვის საერთაშორისო ასპარეზზე და მხარდაჭერისთვის რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში. Მადლობა მათ, რომ ხმას აძლევენ ჩვენს სასარგებლოდ. Ჩვენ ასევე მოუწოდეთ ჩვენს კოლეგებს შეერთებოდნენ რუსეთის წინააღმდეგ საერთაშორისო სანქციებს. Ფსურს ქედი მოვიხარო უკრაინის ბრძოლაში დაღუპული ქართველი ჯარისკაცებისადმი პატივისცემის ნიშნად. Მაქვს შესაძლებლობა, რომ ქართველ კოლეგასთან ერთად განვიხილო ორი ქვეყნის მომავალი რუსულ აგრესიაზე გამარჯვების შემდეგ. ეს კურსი, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია ჩვენ სურვილებზე და ევროპულ პერსპექტივებზე. ეს არის უნიკალური შანსი, როგორც უკრაინისთვის, ისე საქართველოსა და მოლდოვასთვის. ჩვენ ჩამოვედით უკრაინაში, რათა ვაჩვენოთ ჩვენს მეგობრებს ჩვენი მტკიცე და ერთიანი მხარდაჭერა უკრაინის მიმართ. სხვაგვარად არ შეგვიძლია, რადგან ჩვენი ხალხი ერთმანეთთან ძალიან ახლოს არის. ჩვენი კულტურა, მეგობრობა, ისტორია გვაერთიანებს. ჩამოვედით კიევში, რომ მიუსამძიმროთ დაღუპულთა ოჯახებს. გავიზიაროთ მათი ტკივილი და დავდგეთ უკრაინელების გვერდით. სიტყვებით გადმოცემა შეუძლებელია იმ სურათების, რომლებსაც ჩვენ ვხედავდით შორიდან, მაგრამ დღეს ჩვენი თვალით ვნახეთ ბუჩაში, ირპინში, ბორდიანკასა და კრამატორსკში. თელმა მსოფლიო მიცის ამ სისასტიკის შესახებ. არის კიდევ ბევრი ქალაქი, რომელსაც იგივე ბედი უწერია და ბევრი ისტორია ჯერჯერობით ცნობილი არ არის. რუსეთმა უნდა დაასრულოს ეს ომი, პატივისცეს უკრაინის ერთიანობას და ტერიტორიულ მთლიანობას მის საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში. პატივი უნდა სცეს უკრაინელების არჩევანს. ბუჩას მსგავსი ისტორიები საქართველოსაც ახსოვს. დღემდე ოკუპირებულ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონებში, 90-იანი წლების ომსა და 2008 წლის ომში. ეს ჩვენ გამოცადეთ, ჩვენი ქალაქები და სოფლებიც დაიბომბა. ძალიან კარგად გვესმის, რამდენადაც ეს მტკივნეულია უკრაინელებისთვის. ჩვენ ვხედავთ მათ გმირულ წინააღმდეგობას, სიმამაცეს, უტეხ გულს. ეს მსხვერპლი ჩვენი მომავალი თაობებისთვის მაგალითი იქნება. ეს გამოწვევები დროებითია. მშვიდობა მალე მოვა თქვენს ლამაზ ქვეყანაში, რადგან სიმართლე და სიკეთე თქვენს მხარესაა. დიდება უკრაინას, მშვიდობა უკრაინას. ორმხრივი შეხვედრების დროს მხარეებმა აღნიშნეს, რომ ორი ქვეყნის ხელისუფლება კოორდინაციაში იქნება ომის დანაშაულების, გამოძიების და პოლიტიკური მხარდაჭერის საკითხებში. საქართველო განაგრძობს მრავალმხრივ მხარდაჭერას უკრაინის მიმართ, რისთვისაც რუსლან სტეპანჩუკმა ქართველ კოლეგას და საქართველოს მოსახლეობას მადლობა არაერთხელ გადაუხადა. სპიკერებმა და დელეგაციის წევრებმა პრესკონფერენციის შემდეგ რამდენიმე ერთობლივი ფოტო გადაიღეს. დღესვე კიდევ ერთი სიმბოლური ჟესტი ირპინში. დროშაზე გაკეთებული ერთობლივი ხელმოწერები იყო. პარლამენტის თავმჯდომარის ხელმძღვანელობით ჩასული დელეგაციის პარალელურად ალტერნატიული ვიზიტი მოაწყო უკრაინაში ყველაზე დიდმა ოპოზიციურმა პარტიამ. მათ პარლამენტარების 9-კაციან დელეგაციასთან ერთად გამგზავრებაზე უარი თქვეს, თუმცა უკრაინაში მაინც აღმოჩნდნენ. მათ რიგებში ვერ მოიძებნა სხვა ოპოზიციის წარმომადგენლების ადგილი, თუმცა კომპანიონობა მათ ექსპრეზიდენტმა გაუწია. გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ უკრაინაში გამგზავრება კიდევ ერთ ექსპრეზიდენტთან ერთად მოითათფირა. მარგველაშვილი გამგზავრებამდე სააკაშვილთან კონსულტაციებზე საუბრობს. ვიდრე ნაციონალური მოძრაობა ყველასგან დამოუკიდებლად უკრაინაში ვიზიტს გეგმავდა, ქართულმა ოცნებამ სპეცსამსახურებიდან მიღებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით ოპოზიციური პარტიიდან შესაძლო პროვოკაციებზე დაიწყო საუბარი. შესაძლო პროვოკაციას სუსი გამოიძიებს. ლელა ჯავახიშვილი ცდილობდა დღეს მთელი დღის განმავლობაში იმის გარკვევას, რა გახდა ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილების მიზეზი. ლელა, რას პასუხობენ ყოფილი სახელისუფლებო გუნდის წევრები და როგორ აფასებენ მათ გამგზავრებას სხვა ოპოზიციონერები? კოლეგებისთვის ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილება გაუგებარია, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ისინი ერთად ითხოვდნენ საპარლამენტო დელეგაციაში ყველა ოპოზიციური ჯგუფისთვის ადგილის განსაზღვრას. თავად პარტიაში კი განმარტავენ, რომ მიზეზი, რის გამოც ისინი ცალკე წავიდნენ უკრაინაში, არის ის, რომ მათ სურდათ უკრაინაში გამოეხადათ ამ ქვეყნის მიმართ მხარდაჭერა, თუმცა არ სურდათ ეს პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად. ნაციონალური მოძრაობა, რომელმაც უკრაინაში პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად წასვლაზე უარი თქვა, უკვე მეორე დღეა კიევშია.
ცალკე ოპოზიციური დელეგაციის ფორმირებაზე კოლეგები ვერ დაითანხმეს. დაითანხმეს მხოლოდ გიორგი მარგველაშვილი და საბოლოოდ ასე შექმნეს ცალკე ჯგუფი. Ექს-პრეზიდენტ სააკაშვილის გუნდთან ერთად უკრაინაში წასული თავად ექს-პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ამბობს, რომ ქვეყანაში ორი პრეზიდენტის გზავნილი ჩაიტანა. Ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე კი აცხადებს, რომ იქ ქართველ ხალხს წარმოადგენს. Რამდენიმე ოპოზიციონერის უკრაინაში ჩასვლას ნიკამელია დელეგაციას უწოდებს. Am delegații în Fagnebși, ce mă gândesc, mă șezat de boba, trebuie să văd și mi-e ugot, mă gândesc, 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 Naționalul მოძრაობის წევრებმა უკრაინაში წასვლის შესახებ ინფორმაცია არ გაუმხილეს არც კოლეგებს და არც მედიას. Გამონაკლისი აღმოჩნდა მხოლოდ მთავარი არხი, ერთადერთი ტელევიზია, რომელიც ოპოზიციური ძალის გეგმებთან დაკავშირებით წინასწარ იყო ინფორმირებული. Სწორედ ამ ეთერიდან გაიგო საზოგადოებამ, რომ პარტიის წარმომადგენლების საკუთარი უარის მიუხედავად, უკრაინაში სწორედ პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტის პარალელურად ჩავიდნენ. Nas მოძრაობის პროვოკატორი ვინას აგეთებს და ვინას აცხადებს, ეს არა ჩემთვის საინტერესო. Პროვოკაციის მომზადება ის ბრალდება, რაც მართველმა გუნდმა ნაციონალურ მოძრაობას უკრაინაში წასვლამდე წაუყენა. Ქართული ოცნება სპეცსამსახურებიდან მიღებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით აცხადებს, რომ სამძიმრის სათქმელად წასულ შალვა პაპუაშვილის დელეგაციას უკრაინაში ოპოზიციური პარტია პროვოკაციას უმზადებს. შესაძლო საფრთხესთან დაკავშირებით ინფორმირებულია უკრაინული მხარეც. Საქმეზე უსაფრთხოების სამსახურმა გამოძიება 325 მუხლით დაიწყო, რაც საქართველოს სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირებს თავდასხმას გულისხმობს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით კონკრეტულ ინფორმაციას სუსი გამოძიების ინტერესების გათვალისწინებით გაასაჯაროვებს. Სახელმწიფო ჩვენ მთავრობა არის მოწოდების სიმაღლეს. Ჩვენ არავის არ მიცემთ უფლებას რაიმე პროგრესზე მოაწყოს. Ქვეყნის შიგნით ჩვენ ყველა მოქალაქეს დავიცავთ. Ჩვენ დავიცავთ ჩვენი ქვეყნის სტაბილურობას და მშვიდობას. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს აქვს კონკრეტული ინფორმაციები და რა თქმა უნდა, როცა ჭირო იქნება ამ ინფორმაციის გამჟღავნება, თუ იქნება მესაჭირო, თუ ჩატვლიან საჭიროდ, მხოლოდ ამის შემდეგ გეცნობება თქვენ და საზოგადოებას. ომის პარტიას და ომის მსურველებს მინდა უთხრა შემდეგი, რომ მეორე ფრონტი ქვეყანაში არ იქნება. Კიდე მინდა უთხრა ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ხალხს მინდა უთხრა, რომ ის დამანგრეველი შედეგები, რაც მოიტანა აგვისტოს ომმა, ომებმა 90-იან წლებში, მათ შორის სამოქალაქო ომმა, ეს აღარ განმეორდება, მეგობრებო. Ჩვენი მთავრობა არის პასუხისმგებლიანი მთავრობა. Მე პირველ რიგში პასუხს ვაგებ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაზე და მშვიდობაზე. Თითოეულ მოქალაქის, მათ შორის თქვენი უსაფრთხოებაზე. Ამიტომ, ეხა ომის პარტია, მოღალატების პარტია, რას გადაწყვეტს, თუ ვისაც წავა, ეს არის ჩემთვის საინტერესო. Რატომ გადაწყვიტა პარტიამ უკრაინაში ყველასგან დამოუკიდებლად წასვლა? ნაციონალურ მოძრაობაში განმარტავენ, რომ მათი წევრების ვიზიტი დაიგეგმა სწრაფად, რასაც წინ უძღოდა პირადი კონტაქტების გამოყენებით მაღალი დონის შეხვედრების დაორგანიზება. ვის შეხვდებიან ვერ აკონკრეტებენ, თუმცა აცხადებენ, რომ საპარლამენტო დელეგაციის პარალელურად მათი ჩასვლა მხოლოდ უკრაინის მიმართ მხარდაჭერას ემსახურება. ეს არის კიდევ ერთხელ ჟესტი იმისა, რომ ჩვენ უკრაინელ ხალხს, უკრაინელ მთავრობას გვერდში უდგავართ ამ ბოროტებასთან ომში. სტრაფად მოხდა აღნიშნული ვიზიტის დაგეგმა და შესაბამისად, როგორც კი იყო შესაძლებელი, რომ გამართულიყო მაღალი დონის შეხვედრები, მაშინ მოახერხეს პარტიის წევრებმა ჩასვლა. აბსოლუტურად მესმის ყველა იმედის, რომ შეიძლება მოგვიანებით გაიგო ეს ყველაფერი. Კოლეგებს მათი არ ესმით. Სპიკერის დელეგაციაში წარმოდგენილი პარტიებისთვის გაუგებარია, რას ემსახურებოდა მანამდე ნაციონალური მოძრაობის პოზიცია. Ამ ხელა ბატალიები რატომ მოვაწყვეთ? Იმის გამო, რომ ნაციონალური მოძრაობა წამოსულიყო და რატო იყო საჭირო მთელი ოპოზიციის სოლიდარობა იმისთვის, რომ ამის მიზნისთვის მიგვეღწია. Და თუ ამისას ვაღწევდით, ქართულ ოცნება დათმობაზე მოდიოდა, მაშინ საერთოდ რა ქონდა მიზანი იმას, რომ ნაციონალური მოძრაობას ეთქვა უარი ამ ვიზიტში მონაწილეობაზე ცალკე წასულიყო? Მე უბრალოდ არ მესმის. Თუ პარლამენტში შესაძლებელია პაპუაშვილთან ერთად ჯდომა, ან თუ ქართული ოცნებისთვის პრობლემა არ არის პარლამენტში ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ყოფნა, თვითმფრინავში რას დაუშავებდნენ ერთმანეთს, მართლა არ მესმის. Ეს არის შიდა პარტიული დაპირისპირების გაგრძელება. პარტიული დაპირისპირება ამოიკითხეს ნაციონალური მოძრაობის გადაწყვეტილებაში მათმა ოპონენტებმაც. ქართული ოცნება ამ ფაქტს უკრაინა-საქართველოს ურთიერთობაში პოზიტიურ დინამიკას უკავშირებს. მართულ გუნდში ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობა და მასთან ერთად წასულები პოლიტიკურად თამაშგარე მდგომარეობაში არიან და ახლა სიტუაციიდან გამოსავალს ეძებენ. შეჯიბრი გამოაცხადა ნაციონალურ მოძრაობამ
რაღაც აფსაიდში დარჩენილმა პოლიტიკურმა გუნდმა, რომელიც სერიოზულად არის გაწმილებული იმითი, რომ ნაბიჯები გადაედგა კონსტრუქციულობისკენ, ნაბიჯები გადაედგა იმისაკენ, რათა უკრაინასა და საქართველოს შორის არ იყოს ეს გაუგებარი შუამავალი, რომელიც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ კომუნიკაცია, პოზიტიური კომუნიკაცია არ შედგეს. აი ამ გაწმილების გადაფარვა კვლავ საინფორმაციო სივრცეში გარკვეული გამორჩეული ადგილის დაკავება, ეს იყო მიზანი, რისთვისაც ჩავიდნენ ისინი აი მარგველაშვილ გაუგებარ მარგველაშვილთან ერთად. ოპოზიციური ძალის და გიორგი მარგველაშვილის პოზიცია ვერ გაიგეს ვერც თბილისში და ვერც კიევში. Როგორც საქართველოს პარლამენტის სახელით უკრაინაში ჩასული დელეგაციის წევრები ამბობენ, ომში მყოფ ქვეყანაში უფრო ნათელია, რომ სოლიდარობა პარტიულობას გამორიცხავს. როცა გენოციდის ადგილას დგახარ, აი ამ პერსპექტივიდან აბსოლუტურად არ აქვს არანაირი მნიშვნელობა პარტიულ ხაზებს. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და სწორია, რომ საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია ჩამოვიდა გენოციდის ადგილას უკრაინაში. ჩვენ აქ ვართ ჩამოსული ჩვენი ქვეყნის სახელით, როგორც საქართველოს პარლამენტის დელეგაცია და ვფიქრობ, რომ იმ ოპოზიციურ პარტიებმა, რომელთაც ცალკე არჩიეს ჩამოსვლა და სურდათ, რომ ცალკე საქართველო წარმოედგინათ აქ, ძალიან დიდი შეცდომა დაუშვეს, შეურაცხყოფა მიაყენეს პირდაპირ გეტყვით თავის ქვეყანას. ნაციონალური მოძრაობა უკრაინაში საპარლამენტო დელეგაციის ჩასვლის აუცილებლობაზე მას შემდეგ საუბრობდა, რაც პარლამენტის თავმჯდომარემ უკრაინელი კოლეგისგან მიწვევა მიიღო. საუბრობდნენ იმაზეც, რომ დელეგაციაში ყველა ოპოზიციური ჯგუფის წარმომადგენელი უნდა ყოფილიყო, თუმცა საბოლოოდ ასეთი შემადგენლობის ჯგუფს საკუთარი ინიციატივით გამოეთიშნენ. Ucrainii saze rusuli ptosani da balistikuri raketebi kidev upro momravda. Agresori kveqana Ukrainis dit khalakebze ieris ukve agar erideba. Belgorodidan Kharkovi dghesas daibomba. Kamtenisas ch'urvebi daetsa Kievs, apetkebis khma is modal Vovshits. Kheltsera utsulelia, rusi samkhedroebi artsnoben arts samshobiaroebs, arts skolebsa da sva mshidobian datsesebulebs. Paralelurat ki Donbasis regionze uchiravt tvali. Ruseti zlavri shetevistvis emzadeba, Ukraina ki tavis dasatsava, tavis tavsitsavs. Ძალების მოკრებასა და დროის მოგებაში მათ ამიდიც ეხმარება. დონბასის რეგიონში ძლიერი წვიმაა. ზოგიერთი რუსული ამორტიზებული სამხედრო ტექნიკა კი ნაწვიმარ გზებს რთულად მიუყვება. დილიდან ოკუპანტების სამიზნე ისევ უკრაინის დედაქალაქი გახდა. დარნეცის რაიონს წინასწარი ინფორმაციით ფთოსანი რაკეტა ესროლეს. დაიღუპა ერთი ადამიანი. დაჭრილების შესახებ ცნობები ზუსტდება. ამ ეტაპზე უცნობია დილით ლვოვის სიახლოვეს მომხდარი დაბომბვის დეტალები. Ქუჩის შუადღიდან დაიწყეს ხარკოვის დაბომბვა. ავიაიერიშები ამ დრომდე არ წყდება. ოკუპანტებმა ტრადიციას არც ახლა უღალატეს და კვლავ სამშვიდობო ობიექტებზე მიიტანეს იერიში. დაბომბვას, რომელიც თითქმის 24 საათის განმავლობაში გრძელდება, მოყვა მსხვერპლი. დაიღუპა 8 ადამიანი, მათ შორის ჩვილი, დაშავდა 52. მშვიდობიან მოსახლეობაზე თავდასხმა რუსეთის თავდაცვის სამინისტროს არც დღევანდელ ბრიფინგზე უხსენებია. Რუსულმა საჰაერო თავდაცვის სისტემებმა იზიუმიდან სამხრეთით 15 კილომეტრში ჩამოაგდეს უკრაინული Su-25 თვითმფრენავი. სარაკეტო ძალებმა და არტილერიამ დაარტყეს 811 სამიზნეს, მათ შორის უკრაინის ჯარების 43 სამეთვალყურეო პუნქტს, სამხედრო აღჭურვილობის საწვავის 8 კოლონას, ასევე მტრის ცოცხალი ძალის 760 კონცენტრაციის ზონას. Lisichansk-ში ოკუპანტებმა ააფეთქეს ნავთობ გადამამუშავებელი ქარხანა. ინფორმაცია უკვე დაადასტურა ოლქის გუბერნატორმა. მისი განცხადებით ხანძარი 5000 კვადრატულ მეტრზეა გავრცელებული. ცეცხლის ლოკალიზება ჯერჯერობით ვერ ხერხდება. Ucrainis თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით ფაქტობრივად დასრულებულია მობილიზება დონეცკისა და ლუგანსკის ოლქებში. შესაბამისად, ფართომასშტაბიანი იერიში ოკუპანტების მხრიდან უახლოეს დღეებშია მოსალოდნელი. Ტერიტავისი ძირითადი ძალისხმების კონცენტრირებას, ჯარების გადაჯგუფებასა და გაძლიერებაზე ახდენს. ასევე განაგრძობს ხარკოვის ნაწილობრივ ბლოკირებას და დაბომბვას არტილერიის გამოყენებით. ოკუპანტის ძირითადი ძალისხმევა მიმართულია დასახლებული პუნქტების, პოპასნაიას და რუბეჟნოეს აღებასა და მარიუპოლზე სრული კონტროლის დამყარებაზე. ამ ფონზე უკრაინის პრეზიდენტი კიდევ ერთხელ მიმართავს დასავლეთს და დროული დახმარების აღმოჩენას თხოვს. Ყოველთვის ვეუბნები ჩვენს პარტნიორებს, რომ უკრაინის მიმართ მხარდაჭერა მშვიდობის აღდგენაზე პირდაპირ გავლენას ახდენს. თქვენ შეგიძლიათ ომი შეამოკლოთ, რაც უფრო მეც და მალე მივიღებთ ყველა იმ იარაღს, რაც მოვითხოვეთ, მით უფრო გაძლიერდება ჩვენი პოზიცია და უფრო მალე იქნება მშვიდობა.
12 მარტის შემდეგ ოფიციალურმა კიევმა პირველად გაასაჯაროვა ინფორმაცია დაღუპულთა რაოდენობის შესახებ. უკანასკნელი ცნობების მიხედვით რუსულ აგრესიას 3000-მდე სამხედრო მოსამსახურე შეეწირა. სხვადასხვა სიმძიმის დაზიანება 10000-მდე ჯარისკაცმა მიიღო. 700 სამხედრო პირი და 1000 მშვიდობიანი მოქალაქე ოკუპანტების ტყვეობაშია. მათი ნახევარი ქალია. Ისრაც სოფლიოსთვის ალყაში მოქცეული მარიუპოლისა და რუსული სისასტიკის მთავარი სახეა, რუსეთისთვის მხოლოდ პროპაგანდის ნაწილია. მარიუპოლის სამშობიროდან გამოყვანილი ფეხმძიმე ქალს, რომელმაც სოფლიო მოიცვა, რუსეთი მსახიობა დასახებს. უკვე 52 დღეა კრემლის ავტორიტარული რეჟიმი ცდილობს სოფლიოს საკუთარი რეალობა დაუხატოს. მათ ეს არ გამოსდით, ყოველ შემთხვევაში საკუთარი ქვეყნის ფარგლებს გარეთ. პუტინი უკვე 52 დღეა უშედეგოდ ცდილობს უკრაინა აგრესორ ქვეყანას წარმოაჩინოს. პუტინის მხოლოდ თავის ქვეყანას სიჭერად. ხოლო ვისაც რუსული პროპაგანდის არ სწამს, ისინი კრემლმა საპყრობილეში გამოკეტა. ეს მარიანა ვიშემირსკაია, ალბათ გახსოვთ ის, ან თუნდაც მისი სახე, რომლის ისტორიამაც სოფლიო შოკში ჩააგდო. ახალგაზრდა ქალი ომმა მარიუპოლის სამშობიარო სახლის სასტიკი დაბომბვის სახე დაქცია. ფოტომ, რომელიც Associated Press-მა გადაიღო, მთელი მსოფლიოს ინტერნეტ სივრცე მოიცვა და მალევე ის უკრაინაში რუსეთის ომის დანაშაულების სიმბოლო იქცა. Საშინელი თავდასხმის შემდეგ რუსეთმა ქალი მსახიობად გამოაცხადა მარიუპოლის სამშობიაროზე. თავდასხმა კი დადგმულ სპექტაკლად. მარიანა ვიშემირსკაია შვილი დაბომბვიდან მეორე დღეს გააჩინა. ამის შემდეგ კი მალევე ნაწილობრივ ოკუპირებული მარიუპოლიდან მისი კვალი გაქრა. Ucrainul medis snobit ახალგაზრდა ქალი ოკუპანტებმა გაიტაცეს, ახლა კი მას პროპაგანდისტვის იყენებენ. Კითხეს იყო თუ არა საჰაერო იერიში, მე ვუპასუხე რომ არ ყოფილა, არავის არაფერი გაუგია. მარიანა ვიშემირსკაიასთან ამ ინტერვიუს პრორუსული მედია საშუალებები აქვეყნებენ. ოკუპირებულ დონეცკში ჩაწერილი ვიდეო მასალა წარმოდგენილია როგორც რუსეთის ხელისუფლების ვერსიის დადასტურება, რომ სამშობიარო საავადმყოფოს თითქოს უკრაინის შეიარაღებულმა ძალებმა დაარტყეს. Თვითმფრინავი არ ყოფილა. იყო ორი გასროლა და ჟურნალისტები ძალიან სწრაფად გამოჩნდნენ. Ამ ვიდეოდან გაუგებარია, როდის, სად და რა ვითარებაში ისაუბრა ვიშემირსკაია მომხდარზე. 7-წუთიანი ვიდეო ინტერვიუ რამდენჯერმე არის გაჭრილი. რუსულ მედიაში გავრცელებული პროპაგანდისტული ვიდეოს შემდეგ დასავლური მედია საკუთარ მასალებს ავრცელებს. Associated Press-მა გააკეთა ვიდეო შედარება იმის საჩვენებლად, თუ რას ამბობს მარიანა ვიშემირსკაია რუს ჟურნალისტთან და რას ამბობს დასავლურ მედიასთან. ვისგან ან საიდან მოფრინდა ჩვენ არ ვიცით, ხმა ბევრი დადის, მაგრამ ფაქტთან დაკავშირებით არაფრის თქმა არ შეგვიძლია. ხოვე რომ ჩემთვის არ გადაეღო, არ მსურდა გამოვჩენილიყავი. კარგად, нормалурат თავს კარგად ვგრძნობ. Да, пойдёмте. Кали რუსულ მედიასთან ამბობს, რომ Associated Press-ის ჟურნალისტს უთხრა, რომ არ სურდა გადაღება. საპასუხოდ დასავლურმა მედია გამოცემამ მარიუპოლში გადაღებული სრული მასალა გაავრცელა. მათ შორის ის ინტერვიუ, რომელიც მარიანა ვიშემირსკაიამ მათ შვილის გაჩენის შემდეგ მისცა. ცხრაში მოხდა მარიუპოლის მესამე საავადმყოფოში, ჩვენ პალატაში ვიწექით. ჩაიმსხვრა ფანჯრები, არ ვიცით ეს როგორ მოხდა, არ ვიცი, ვინმე მოასწრო დამალვა თუ არა, ვიღაც ალბათ დაშავდა, მაგრამ მე ინფორმაცია არ მაქვს. ეს ომში აგრესორის მედია პროპაგანდის ერთ-ერთი მაგალითია. პრორუსული ტელევიზიები და გამოცემები ყოველდღიურ რეჟიმში ცდილობენ ხალხის დარწმუნებას, რომ რუსეთი უკრაინაში სამშვიდობო მოსახლეობას არ ხოცავს. ამ კონკრეტულ ფაქტზე კი ჩვენ მხოლოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ მარინა ვიშეგირსკაიაზე რუსეთის ზეწოლა ახდენს. Კიდევ სამი დაღუპული. სულ ცოტა ხნის წინ საქართველოს საელჩომ უკრაინაში სამი ქართველი მებრძოლის დაღუპვა დაადასტურა. რუსულ აგრესიას უკვე 9 ქართველი მებრძოლი შეეწირა უკრაინის მიწაზე. Კიდევ ერთი მეომარი სამხედრო პატივით დაკრძალეს დღეს რუსთავში. 59 წლის დავით მენავდიშვილი ქალაქ იზიუმთან რუსულმა არტილერიამ იმსხვერპლა. სამოქალაქო პანაშვიდი იყო დღეს 21 წლის ნიკოლოზ შანავას ოჯახშიც. ახალგაზრდა ქართველ მებრძოლს სამხედრო პატივით მიწას თბილისში მიაბარებენ. ოკუპანტებთან დღეს შეწირულ ქართველ მეომრების გადმოსვენების პროცესში კი საელჩო უკვე ჩართულია. Аркади Касрадзе, Заза Бидзадзе, Алика Цаава, რუსეთის წინააღმდეგ ბრძოლაში უკრაინაში დღეს კიდევ სამი ქართველი მებრძოლი დაიღუპა. Курьерс უკრაინაში საქართველოს ელჩმა ფაქტი დაუდასტურა. მისი ინფორმაციით, ომში დაღუპული ქართველების ჩამოსვენებისთვის მუშაობა დაწყებულია. რა ითქმის, სამძიმრის კარტა. ცხადია, უკვე დაწყებულია მუშაობა, რომ მოხერხდეს მისი გადასვენება საქართველოში.
Tragicul ცნობა უკვე მივიდა ომში დაღუპულების ოჯახებამდე. Ნათესავები და ახლობლები ამბობენ, რომ მებრძოლების გადაწყვეტილება პატრიოტიზმით და უკრაინასთან ერთად საკუთარი სამშობლოს ინტერესების დაცვითაც იყო მოტივირებული. ჯირფასი ბავშვი ძალიან თავდადებული ის ყველაფერი ჭკვიანი და ეგრეთ რო რა ყოფილიყო იქა ვინ დაატანა ძალა არ შეიძლება იმის ერთი ცუდი რო თქვა არ შეიძლება არ არსებობს მე ომარი ბიჭი იყო საუკეთესო ბიჭი არის კეთილშობილი ძალიან კარგი ბიჭი და ახლა ეს სიტუაცია რომ მოხდა წავიდა უკრაინაში და იქ იბრძოდა საწალი და ყველას გული დაგვწყდა ამდრომდე მძიმე რჩება რუბეჟნოიში დაჭრილი ზურაბ მუშუქიას მდგომარეობა. ქართველი მებრძოლის მეუღლე კურიერთან საუბრისას ამბობს, რომ ჭრილობა მას თავის არეში აქვს მიყენებული. ოპერაცია ხვალაა დაგეგმილი. უკან ამხარეს თავის არეში. ასკოლკები მაქო ნამსხვრევები შენობის ავტომატისგან მიყენებული ზიარი შენობების მიმართ და ნამსხვრევები აქვს თავის არეში. სამხედრო პატივითა და სახელმწიფო ჰიმნის თანხლებით დაკრძალეს დავით მენაბდიშვილი დღეს რუსთავის სასაფლაოზე. ოჯახის წევრებთან და ნათესავებთან ერთად სიონში სამძიმარზე რიგითი მოქალაქეებიც მივიდნენ. დავით მენაბდიშვილი ბატალიონ კარპატსკას სიჩის წევრი იყო და ხარკოვის გასათავისუფლებლად იბრძოდა. გმირული სულისკვეთებით იყო მუდმივად და ეხლაც გმირად წავიდა, ასე რომ მაგას ისე ადარდებდა უკრაინა როგორც საქართველოს ბედი და მან ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ თავის ცოლშვილს ცოლქმარს დროებით გაცილებოდა და წასულიყო იქ სადაც უნდა წასულიყო ეს არის გმირების ხედრი ჩვენ ვამაყობთ არავის არ გაგვირვებია ისო ის წავიდა უმში მეომარი იყო ჩამოყალიბებული მეომარი იყო სულიერად მებრძოლი ბიჭი იყო როგორც ისე კერა ოღონ გაისროლოს არ იქ სადაც საჭირო იქ ისროდა და საჭირო იქ მიდიოდა დავით მენაბდიშვილის თანამებრძოლს 21 წლის ნიკოლოზ შანავას კი ხვალდაკრძალავენ. ახალგაზრდა ჯარისკაცი ქალაქ იზიუმთან ბრძოლაში დაიღუპა. ძალიან მეწოდებიან და ძალიან განვიცდი რა, ძალიან. ძალიან მткиვა ამ ბავშვებზე გული, არ ვიცი, ნამდვილად გმირები არიან, ნამდვილად სასახელო ბავშვები არიან, ყოველფერნაირად. ძალიან დიდ თანაგრძნობას გძნობს ოჯახი, თანადგომას სახელმწიფოს მხრიდან, საგარეო საქმეთა სამინისტროს დიდი მადლობა გვინდა უთხრათ. და თავდაცვის სამინისტროს დიდი მადლობა ყურადღებისთვის. უკრაინაში დაღუპული მებრძოლების ოჯახებს დღეს კიდევ ერთხელ გამოუცხადა სამძიმარი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, მთავრობამ მათი სამშობლოში ჩამოსვენებისთვის ყველაფერი გააკეთა. რაც მევალებოდა მე, როგორც ხელისუფალ მთავრობას, ყველაფერი გავაკეთე. დაწყებული მათი გადმოსვენები და მათი ღირსეული სამხედრო წესით და პატივით დაგზავნით. დანარჩენი ყველაფერი არის უბრალოდ სპეკულაციები. და კიდევ ერთხელ უსამძლებრო მათ ოჯახებს. უკრაინაში რუსეთის შეჭრიდან დღემდე ფრონტზე საქართველოს 9 მოქალაქე გარდაიცვალა. ორი მებრძოლის ჩამოსვენებას რამდენიმე დღის წინ საქართველოსა და უკრაინის დროშებით სახელმწიფო ჰიმნის თანხლებით დახვდნენ. მანამდე კი ქალაქ ირპენთან დაღუპული ქართველი მებრძოლები ჩამოასვენეს. ევროკავშირის კითხვარის შევსებისთვის ყველა უწყება მობილიზებულია. პრემიერ-მინისტრმა ევროკავშირის მიერ საქართველოსთვის გადმოცემული კითხვარის შესახებ დღეს ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით, ევროკავშირში გაწევრიანების კითხვარის თაობაზე მოლოდინი პოზიტიურია. ყველა უწყება არის მობილიზებული მაქსიმალურად, რომ მაქსიმალურად დროულად იქნა შევსებული ეს კითხვარი და დროულად მივაწოდოთ ჩვენს ევროპელ კოლეგებს და მეგობრებს. მოლოდინი არის პოზიტიური, აქ არავითარი პრობლემა და რაიმე პრობლემური საკითხი არ არსებობს. არის კითხვები, რომელიც უკავშირდება ჩვენ ქვეყნის მოწყობას, განვითარებას, ზოგადად იმ რეფორმებს და პროგრესს, რომელსაც ჩვენ მივახციეთ, ასე რომელიც გვაქვს დასახული და რა თქმა უნდა მთელი მთავრობა, მთელი უწყება, მათ შორის პარლამენტით, ყველა სახელმწიფო შტო არის ჩართული აი ამ პროცესში. და მე პირადად ვუწევ კოორდინაციას იმისთვის, რომ დროულად და ეფექტიანად მოხდეს ამ კითხვის შევსება და გადაცემა ევროკომისიისთვის. ეს მოხდება მაისის თვეში. პრემიერ-მინისტრისა და მინისტრთა კაბინეტის რეგიონული ტურნე დღეს კახეთში გაგრძელდა. მთავრობის მეთაურმა თავადა თვალიერა და შეაფასა ის ინფრასტრუქტურული და ეკონომიკური საკითხები, რაც კახეთის რეგიონში მიმდინარეობს. ტურიზმი, დასაქმება და ქალაქების იერსახის კეთილმოწყობა არის ის პრიორიტეტები, რაც ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს კახეთში დაასახელა. პრემიერ-მინისტრის თქმით, განახლებული რეგიონების პროგრამის პირველი ეტაპის სამუშაოები დასრულების ეტაპზეა კახეთის 8 მუნიციპალიტეტში. 4-წლიანი პროგრამა საქართველოს 63 მუნიციპალიტეტს მოიცავს. მხოლოდ პირველი ეტაპის საორიენტაციო ღირებულება 500 მილიონი ლარია. მთავრობის მეთაური სხვა რეგიონებსაც ესტუმრება. ვაგრძელებ რეგიონებში სტუმრობას. ყველა მუნიციპალიტეტში ჩავალ. ვირათ რომ მოვინახულო ყველა ეს პროექტი, რომელიც
medal pierde pierdat mosahle obosarciune bamde. Regionul iturne premier ministr Makahechi Gagrzela, tres Irakli Gharibashvili maki de vertheli saubra regionepshi ganhortsielebul da mimdinare infrastrukturul proiectebze. Tarobis metauri ambobs rom khelisuflebis prioriteti ekonomikis ganvitareba, turizmi dasakmeba da sigharibis shemtsireba. Samushaobi aris aktivur fazashi gadasuli, rom itqvian qvela proekti mimdinareobs gegmis mikhedvit. Da mi-a თქვა, რომ ჩვენთვის ყველაზე მთავარი ახლა არის ეკონომიკის განვითარება, ტურიზმის განვითარება, სამუშაო ადგილების შექმნა, დასაქმება, სიღარიბის შემცირება და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, შეუძლებელია თუ ჩვენ ქვეყანაში არ იქნება მშვიდობა და არ იქნება სტაბილურობა. Ამიტომ ისევ და ისევ უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენთვის, ჩემს როლს მთავრობის მეთაურისთვის, ნომერ პირველი ამოცანა არის ქვეყანაში შევინარჩუნოთ მშვიდობა, stabilurba da ganvitarba uzmeqot. Qvela regions, qvela khalaks da qvela munitsipalitets. Premier Madge Tbilisi Sagarejos avtobanze 35 kilometriani monakvetis samshenoblo samushaoebis datvalierebit daiqo. Sagzao usaptqoebis gaumjobesebastan ertat chkarosnuli magistrali Tbilisidan Kakhetis mimartulebit mgzavrobis dros gaanakhvrebs. Kakhetis sagzao infrastrukturis ganvitarebas 2 miliardi lari mokhmardeba. Regionshi reabilitatsiis parklebshi jamshi 61 milioni lari sghirebulebis 18 proekti mimdinareobs, rats 65 kilometriani gzisa da 1 khidis reabilitatsiis ასევე ცხრა ნაპირსამაგრ პროექტს მოიცავს. Ამ პროექტების გათვალისწინებით რეალურად ჩვენ დაახლოებით 950 მილიონი ლარი უკვე აი ამ პროექტებით არის წარმოდგენილი. ათიან განვითარების სტრატეგიაში 2 მილიარდი ლარი შეიძლება ითქვას, რომ ნახევარი უკვე აი ამ აქტიური სამუშაოების და მოსამზადებელი სამუშაოების სტატუსით არის. 23 წლიდან უკვე პირველი მონაკვეთის გახსნა არის დაგეგმილი, ხოლო მთლიანად 35 კილომეტრიანი მონაკვეთი უკვე 2024 წლის ბოლოსთვის დასრულდება. ამავდროულად მსოფლიო ბანკის მიერ უკვე დამტკიცდა შესაბამისი სესხი საგარეჯო ბადიაურის მონაკვეთისთვის. ბატანი 2000 ჰექტარია დაახლოებით და 300 ჰექტარი ეწევა დანარჩენი ვერ ეწევა და აი მოსახლეობისთვის ეს ძალიან სისტემა არის აღდგენა უნდა. აღდგენა უნდა. პირდებით მასებით. ხო, ბატონო. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ. მშვიდობა საქართველოს რაც თავარია და კარგობა და თქვენ ძალიან დიდი ეკონომიკა. Premierul Sopel Matanshit Chavida da adgilobrivi mosakhleobis saqiroebebze informatsia moismina. Irakli Gharibashvili kulturis sakhlis reabilitatsiis protsessats gaetsno, sadats samushaoebi dasasruls uakhlovdeba. Tavrobashi ganmartaven rom tslebis manzilze ufunktsiot mitovebuli shenobis sruli reabilitatsia, regionebshi gansakhortsielebeli proektebis fondidan 1 milion 671 tasi larit finansdeba. Obyektshi gansakhortsielebuli ikneba rogorc administratsiuli shenoba, aseve სხვადასხვა ხელოვნების წრეები, ბიბლიოთეკა და დაიტვირთება მაქსიმალურად. ახმეტაში დასრულების ფაზაშია ბიძინა ჩოლოყაშვილის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიისა და მდინარე ორვილას ხიდის ურბანული განახლების სამუშაოებიც. რეაბილიტირდება 8 შენობა და 3 პარკი, რომელთა ჯამური ღირებულება 5 მილიონი ლარია. მიმდინარე სამუშაოები დღეს ირაკლი ღარიბაშვილმა დაათვალიერა. პრემიერი შინ მოუსვლელთა სკვერისა და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპულ მებრძოლთა მემორიალთანაც მივიდა, რომლის სამშენებლო სარეაბილიტაციო ღირებულება 551.000 ლარია. ერთგო ეფექტურობა ყველგან გათვალისწინებულია. თავის გარდა სამშენებლო შენობათა ნაგებობის დამონტაჟება, თვითონ კონსტრუქციების მოწყობა, პროექტებისთვის ჩვენ პირველ ფაზას მაისში ივნისში ზოგან მაისში დასრულდება, ზოგან ივნისში დასრულდება პროექტების დიპარტმენტი. Regionul Turnes Parklebshi, premierii Telavshi, ahlad reabilitirebul profesiul college prestigiit simqopeboda. Ganatlebisa da metsnierebis ministris Mikhail Chkhenkelis ganzkhadebit adgilze tanamedrove standartebis teknikuri baza da profesiuli saganmanatleblo programebis shesabamisad aghjurvili laboratoriebia gantavsebuli. Sastavlo shenobis sruli reabilitatsiistvis sakhmtsipo byudzhetidan 2 million 575000 lari, kholo aghjurvistvis 715000 lari daikharja. Ახალი კოლეჯების, ისევე როგორც ახალი სკოლების
მშენებლობა და არსებულების რეაბილიტაცია მიმდინარეობს მთელი ქვეყნის მასშტაბით, რადგანაც ახალგაზრდებზე და მათ განათლებაზე ზრუნვა არის ჩვენი გუნდის სტრატეგიული პრიორიტეტი. თელავში სტუმრობის დროს ირაკლი ღარიბაშვილი რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაციის პროცესსაც გაეცნო, რომელიც განახლებული რეგიონების პროგრამის ფარგლებში მიმდინარეობს. ფაქტობრივად დასრულებულია 10-ზე მეტი შენობის აღდგენა. დაგეგმილია მიმდებარე საფეხმავლო ზოლისა და სკვერის რეაბილიტაცია. პროექტების ღირებულება 12 მილიონი ლარია. Regionului turnes parglepsi premierii Velis Tsikheshi Tornike Lomtadzis Ghvinis Maranshi imqopeboda, romelits sakhamtsipo programa atsarmoes sakartvelos parglepsi dafinansda. Mezarmem mikro da mtsire sagranto programit miqebuli dafinansebit marnistvis svadasva sajiro inventari sheidzinaritit saojaho meurneobis gaphartoebis shesazobloba mietsa. Irakli Gharibashvilis tkmit programa mnishvnelovan rols asruleps kveqanashi adgilobrivi tsarmoebis ganvitarebis mimartulebit. Să vă mulțumesc, Cărica Gheținat, Romelț, ceilalți dau de monevia. Asta are naturaluri, biomeului neobasmintăt. Micrograntebis programis parglebshi, mteli sakartvelos mashtabit araerti iniciativa aks dafinansebuli ekonomikis saministros, matchoris es aris sasoflo ganvitarebis khelshetsqobis kutkhitats, romelis moiazebs tavis tavshi, rogorc mtsire sastumro infrastrukturas, saojaho meurneobebs, marnebs, isets romelsats ratkomaunda tavisit zalien gaqirdeboda rom ojekhebs gaeketebinat, magram gvazlo sashualebas esti sagranto dafinanseba rom ბერმა მეწარმემ გააფართოვოს თავისი საწარმოო საშუალებები. მეწარმეობის განვითარებისთვის დამჭირდა თანხა და საწარმოო საქართველოს ფარგლებში ეკონომიკის სამინისტრომ დამაფინანსა, დაგვეხმარა და მადლობელი ვარ ასეთი დახმარებისთვის. მუნიციპალური განვითარების ფონდმა გურჯაანის სოფელ ველისციხის ცენტრალური ნაწილის ურბანული განახლება დაიწყო. სოფლის ცენტრალურ ნაწილში 60-მდე სახლის ველისციხის თეატრის წინ მდებარე მოედნისა და ცენტრალური ქუჩის რეაბილიტაცია, აგრეთვე მიმდებარე პარკის კეთილმოწყობაა დაგეგმილი. სამუშაოები 2023 წლის ზაფხულში დასრულდება. Vizibil roasi scolis reabilitatii programis. Tia. Da. Tu nimeni de bine. Ei, ma. Fac companie bis. Voi la mulți părți și vizibil sport complex și ne vedubas. Voi la stadionul reabilitatia. Poți ai Premierul ministrul cabinetului este reprezentat Gurjanshi, sopul Chumlakshi, imqopeboda sadats Sheghavatiani agrokreditis proiectit mosargeble fermeris mier tanamedrove standardebit aghjurvili, 60-ivre meurneoba da 5 hektarze gashenebuli khilis baghi daatvaliera. Proiectis jamuri investitsia 1 milioni laria. Mat shoris 330000 lari Sheghavatiani agrokreditia. Es 60-ivre udis gaketi. Es 60-ivre. Aba guach. Sagranto proiectis parglebshi bolo ramodinme tselitsatshi dakhlobit 100 shemnakhveli da 60-ivre meurneoba dafinansda omis sainvestitsio ghirebuleba 125 milion barze metia chven ekhla vimqopebit sopol Chumlakhshi sadats 30-ზე მეტი ასეთი 60-ივრე მეურნეობა შეიქმნა, რამაც ხელი შეუწყო მნიშვნელოვნად ათმის და ვაშლოტამის ექსპორტის ზრდას ქვეყნიდან. დღის ბოლოს პრემიერი გურჯაანში ჩავიდა, სადაც ნონეშვილის ქუჩის სარეაბილიტაციო პროცესს გაეცნო. მთავრობის მეთაურს განხორციელებული და დაგეგმილი სამუშაოების შესახებ ინფორმაცია რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა ირაკლი ქარსელაძემ მიაწოდა. გურჯაანში ნონეშვილის ქუჩაზე მდებარე 21 შენობისა და ეგრეთ წოდებული პაპასა და ბებოს ბაღების რეაბილიტაცია დასრულების ეტაპზეა. მხოლოდ ამ ქუჩაზე სრულად მოხდება ყველა ფასადის დათმონება და რეაბილიტაცია, ისტორიული ერსახის აღდგენა, ბორდიურები განათება და ყველა ის საჭირო კომუნიკაცია, რაც ქუჩას ახალ ცხოვრებას შესცენს. მხოლოდ ეს ნაწილი 7 მილიონ ლარამდე არის ღირებულება.
Reabilitației șemde Gurjanis, Kanakhlebuli parki, istoriul funcțias da ibrunebs da culturului tu sportului ghonisiebebis chatarebis aktiuri sivrce gahteba. Amis shesakheb sakartvelos premierma Gurjanshi akhlad reabilitirebuli parkis datvalierebisas ganatskhada. Gurjanis parkis reabilitatsia munitsipaluri ganvitarebis fondma ganakhortsiela. Reabilitatsia Evropis sainvestitsio bankis 4 milionamde laris finansuri mkhardacherit ganakhortsielda. Oche rol khart. Igeți tu agit, amarju, minigit, igeți. Ieșiți. Ეს პარკი არსებობდა დიდი ხნის განმავლობაში, მაგრამ იყო ძალიან მოძველებულ მდგომარეობაში და ამორტიზებული იყო პარკის ინფრასტრუქტურა. მოხდა მისი სრული რეაბილიტაცია, გაჩნდა ახალი სივრცეები, არის ამფითეატრი, ბავშვთა სათამაშო მოედანი, საფეხბურთო მოედანი, ფანტანი და ფანტანის გარშემო დასასვენებელი ზონა, ასევე საზაფხულო კინოთეატრი. Premier-ministrul თქმით განახლებული რეგიონების პროგრამის პირველი ეტაპის სამუშაოები დასრულების ეტაპზეა კახეთის 8 მუნიციპალიტეტში. 4-წლიანი პროგრამა საქართველოს 63 მუნიციპალიტეტს მოიცავს და მისი მხოლოდ პირველი ეტაპის საორიენტაციო ღირებულებამ 500 მილიონი ლარი შეადგინა. პრემიერი სხვა რეგიონებშიც გეგმავს ჩასვლას. Მიწის სისტემური რეგისტრაციის რეფორმა მთელი ქვეყნის მასშტაბით 59 მუნიციპალიტეტში დაიწყო. რეფორმის პრეზენტაციას კახეთის რეგიონში დღეს გაიმართა, რომელიც პრემიერ-მინისტრმა და იუსტიციის მინისტრმა წარადგინეს. Მიწის სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში სამი წლის განმავლობაში სახელმწიფო მოქალაქეებს, როგორც საკუთრებაში ან სარგებლობაში არსებულ, ისე თვითნებურად დაკავებულ მიწის ნაკვეთებს დაურეგისტრირებს. პროექტი, რომლის ჯამური ღირებულება 120 მილიონი ლარია, 1000-მდე თანამშრომელს და თანამედროვე აპარატურას მოიცავს. Მიწა არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის უმთავრესი სიმდიდრე. Თუმცა უნდა აღნიშნო, რომ დღემდე ეს პოტენციალი სიმდიდრე ჯერ კიდევ არ არის სრულად გამოყენებული. Ის რაზეც პრემიერი საუბრობს, მიწის სისტემურმა რეგისტრაციამ უნდა მოაგვაროს. სახელმწიფო გეგმავს, რომ მოქალაქეებს საკუთრებაში, სარგებლობაში არსებული ან თვითნებურად დაკავებული მიწის ნაკვეთები დაურეგისტრიროს. პროექტი თვითმართველი ქალაქებისა და ოკუპირებული რეგიონების გარდა 59 მუნიციპალიტეტში, 1000-ზე მეტ ადმინისტრაციულ ერთეულსა და 4000-ზე მეტ დასახლებაში განხორციელდება. საბოლოოდ რეფორმამ ხელი უნდა შეუწყოს 1.200.000 ჰექტარი მიწის რეგისტრაციას. Premier-ministrul თქმით, რეფორმა მოქალაქეების ინტერესის გარდა მნიშვნელოვანი წვლილი უნდა შეიტანოს ქვეყნის ეკონომიკაში. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ რამდენჯერმე მოგესალმებით კარგად, რომ ჩატარდა მიწის რეფორმა. Თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ უმეტეს შემთხვევაში არსებითი დარღვევებით, ჩემი გადაწყვეტილებით, ჩვენ ვაჩქარებთ მიწის სისტემურ რეგისტრაციას მთელი საქართველოს მასშტაბით. სამი წლის განმავლობაში, მეგობრებო, აიზომება და დარეგისტრირება 1.200.000 ჰექტარი დაურეგისტრირებელი მიწა, როგორც საკუთრებაში ან სარგებლობაში არსებული, ასევე თვითნებურად დაკავებულ მიწის ნაკვეთები, ასევე დაზუსტდება უკვე დარეგისტრირებული მონაცემები. Მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის მიწის სისტემური რეგისტრაცია არის სრულიად უფასო. შედეგად ჩვენ გვექნება ქვეყნის ერთიანი, ზუსტი, კადასტრული და სამართლებრივი სურათი. შეიქმნება უძრავი ქონების შესახებ სრულყოფილი, უფლებრივი და საკადასტრო მონაცემები. Განვითარდება უძრავი ქონების ბაზარი. Ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს მიწის რესურსების მაქსიმალურ დაცვას, ეკონომიკის განვითარებას და ჩვენი თითოეული მოქალაქის კეთილდღეობის ზრდას. Მიწის სისტემური რეგისტრაცია მოქალაქეებისთვის უფასოა. იუსტიციის მინისტრის თქმით, რეფორმა მრავალწლიანი პრობლემა უნდა დაასრულოს. ვადაკი მთავრობას 2024 წლისთვის აქვს გაწერილი. ერთხელ და სამუდამოდ ამ პროექტის დასრულების შემდგომ გაირკვევა ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე თუ ვინ არის რომელი კონკრეტული მიწის ნაკვეთის მესაკუთრე. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი თავისით ვერ განხორციელდებოდა და სჭირდებოდა მართლაც რომ ძალიან დიდი მხარდაჭერა და თამამად უნდა ითქვას, რომ სწორედ ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობის დროს მიღებული იქნა ეს გადაწყვეტილება და ამისთვის მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ.
რომ ეს პროექტი განხორციელდეს სწორედ ისე ორგანიზებულად, როგორც ხდება ეს დღეს. Proiectis organizebulat martvis tuis, 8 meti adamiania dasakmebuli, 465 amzomveliki sertificirebas gaivlis. Proiectchi chartva emigrantebsat sheuzliat. Sajaro reestrshi ambome rom mitsis registratsia gavlenas art socialurat dautsveli statusse moaxtens. Proiectchi monatsileoba sheuzliat chvens emigrantebs. Rogorc ushvalot distantsiurat, aseve mati ojakhis tsevrebisa da natesaobis adgilze monatsileobit. Aseve khatsgasasmelia რომ მიწის სისტემური რეგისტრაცია გავლენას არ ახდენს სოციალურად დაუცველთა სტატუსზე. მიწის დარეგისტრირების შემთხვევაში ადამიანს არ იხსნება სოციალურად დაუცველი სტატუსი. პრემიერ-მინისტრმა დღესვე ის ტექნიკა დაათვალიერა, რომელიც მიწის სისტემური რეგისტრაციის ფარგლებში განახლდა. პროცესის შეუფერხებლად წარმოებისთვის საჯარო რეესტრმა 174 მაღალი გამავლობის ავტომანქანა, 223 GPS როვერი და ამავე რაოდენობის პლანშეტი შეიძინა. რეგისტრაციის პროცესი ელექტრონულია, რაც გარანტიაა იმის, რომ ნაკვეთების გადაფარვა არ მოხდეს და ცდომილება არ იყოს. ეს გახლავთ გონიერი ანტენა, შეგიძლიათ მოსიჯოთ. Მისი განთავსების მომენტიდან აიღება კოორდინატები. Როგორ მართოთ ახლა მას? მოჩვენეთ. Დიდი წერტილი მაგოთ ახლა. წერტილს შემდეგ ხაზავთ მიწის ნაკვას და შემდეგ შეგვაქვს ყველა საჭირო ინფორმაცია. აკვე. მაგარია ძალიან. ასევე აქ არის განთავსებული დრონი და მისი გამოყენებით ჩვენ ვაკეთებთ ორთოფოტოებს და ეს ორთოფოტო გამოიყენება უკვე ხარისხის კონტროლს. ჩვენ შეგიძლიათ ახლა რომ საჭიროს და ის დაიწყებს ავტომატურ რეჟიმში უკვე მოხაზოს. დავაჭიროთ. დაჭიროთ და აბრუნებს ავტომატურ რეჟიმში დაიწყებს ის. უკან გამოიწვია. მიწის სისტემური რეგისტრაციის პროექტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. ჯამური ღირებულება 120 მილიონი ლარია. 15 მილიონი კი მსოფლიო ბანკის კონტრიბუცია. Ახლა კი უცხოეთი სიახლეები. 170-მდე გაიზარდა ფილიპინებზე შტორმის შედეგად დაღუპულთა რიცხვი. 110 ადამიანი ამდრომდე დაკარგულად ითვლება. ტროპიკული შტორმი მეგის სიჩქარეს 65 კმ/სთ-ში აღწევდა, რამაც ქვეყნის ცენტრალურ და სამხრეთ რაიონებში მეწყერი და წყალდიდობა გამოიწვია. მოსახლეობის ნაწილს საკუთარი საცხოვრებელი სახლის იძულები დატოვება მოუწია. სტიქიის შედეგად სულ 2 მილიონამდე ადამიანი დაზარალდა. ლეპენის ადგილი ელისეის სასახლეში არ არის. ამ სიტყვებს სკანდირებდნენ ადგილობრივები დღეს პარიზში გამართულ საპროტესტო აქციაზე. ათასობით დემონსტრანტი პოლიციამ მცრემლსადენი გაზის გამოყენებით დაშალა. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურამდე სულ ერთი კვირა რჩება. ბოლო მონაცემებით ემანუელ მაკრონს პირველ ტურში მოსახლეობის 27.8% უჭერს. ლეპენი კი 23.1% ეხრობა. არჩევნების მეორე ტური 24 აპრილს გაიმართება. პარიზის ღვთისმშობლის ტაძრის ხანძრიდან 3 წელი გავიდა. ამ ხნის განმავლობაში ნოტრ-დამის აღდგენის პროცედურები ინტენსიურ რეჟიმში მიმდინარეობს. სარესტავრაციო სამუშაოებს საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონის დაესწრო. აღდგენის სამუშაოების შემდგომ მე-12 საუკუნის ნაგებობა პირვანდელ სახელს დაიბრუნებს. დასავლეთ ევროპის ერთ-ერთი უძველესი გოტიკური ტაძარი 2019 წელს გაჩნდა ხანძარი მან. გამოძიების მიუხედავად ხანძრის საბოლოო მიზეზი ჯერ კიდევ დაუდგენელია. ტაძრის სარესტავრაციო სამუშაოები სავარაუდოდ 2024 წლის ბოლოს დასრულდება. ისტორია, კინო, ისტორია, ეროვნულმა კინოცენტრმა ახალი კინოსაგანმანათლებლო პორტალი წარადგინა. ბრიტანეთი, იტალია და სერბეთი. მეოცე საუკუნის ისტორიის სწავლა ახლა უკვე კინემატოგრაფიის საშუალებითაც შეიძლება. ევროკავშირის პროგრამის ეგიდით შექმნილი პროგრამა გასული საუკუნის იმ ისტორიულ მოვლენებს აერთიანებს, რომელიც პროგრამაში მონაწილე ქვეყნებს, მათ შორის საქართველოს ერთდროულად ეხება. სოფლიო ისტორიის მნიშვნელოვანი ფაქტები და მოვლენები, რომლებზეც ფილმებს იღებენ და შემდეგ კინოისტორია ხდება. ქართულ უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი ასეთი მონანიებაა. თენგიზ აბულაძის ფილმი საბჭოთა ხელისუფლების რეპრესიებს, უდანაშაულო ადამიანების დევნას და განადგურებას ასახავს. მონანიება ახლა ახალ პლატფორმაზეა განთავსებული, სადაც ეპოქის და კინოს ისტორიის გაცნობა ერთ სივრცეშია შესაძლებელი. პროექტსაც ასე ქვია: ისტორია, კინო, ისტორია. Thank you.
Eșco, nu ești să aucune și scărem cu niero, ci în agața mașin, cavile sunt zede, da, e hamar să bovida, borotebis cavile vin bovida, borotebis mea copida, amitom albat, ai asahșia tu etnic, e putini bunkerși, ai parlament bunkerși, o să vă uit, dictatorii bunkerși, am tare, scholoba asta, pentru că vei să mult mi-vi, ademian zic, ați vrut să mi-vi problema, o să-ți boroteba, ahzadeba, dar mas in arahutkeba, trouat, vilat, sunt cartma Mă gândesc că am proiectat channel pe site-ul și o să asparese. Și am zis că nu uitați, a cerat că Italia n-am plăcut să gândim în alte plăci. Salin s-a interesat, dar s-a nevoit de a haga să adăm eu nebizut, mi-a zis din interes, bucură de am informații. Pe Italia, arhi s-a archivat masala, s-a gândit să lua care este filmul în bățul nebizut, inuze la parache, la apă, în primul scol din Ahare. Ar fi zis masala, rămâne tână și un domn arab. Istoria, kino, istoria, platformanze mkholod meotse saugunis istoriuli moulenebis mihedvit gadaghebuli filmebia gantavsebuli. Kino saganmanatveblo proekti shemokhmedebiti Evropis mkhardacherit sheikna. Sakartvelos garda masshi Italia, Didi Britaneti da Serbetia gatsabrianebuli. Otkhi kveqnis meotse saugunis faktebze sheknen filmebs ori mimartuleba aks. Evropis istoriis gatsnoba kinos gamoqenebit da am periodis filmebis istoriis shestavla. Es aris asatva საგანმანათლებლო პლატფორმა, რომელთაც შეიძლება დაინტერესდეს შობელიც, რომ თავის შვილს ასწავლოს, კი აჩვენოს ესადო ის მოვლენა, სხვადასხვა რომელი ფილმი შეიძლება იყოს გამოყენებული ამ მოვლენის შესასწავლად და ვიზუალური მასალა რადგან არის ფილმიდან არის რაღაცნაირი სინთეზი იმისთვის, რომ დავინახოთ რა ხდებოდა ამ თუ იმ მოვლენას. ჩვენ ყავდა ისტორიის ექსპერტი ირაკლი ხვადაგიანი, ყავდა ასეთი კინომცოდნეები ნენო ქავთარაძე, გიორგი რაზმაძე და ასე ვთქვათ, ერთი ჯგუფი იყო, რომელიც მუშაობდა ამ პლატფორმაზე. საგანმანათლებლო პლატფორმა კინოსკოლებისთვის შეიქმნა, თუმცა პორტალის გამოყენება ნებისმიერი ასაკის და ინტერესების ადამიანს შეუძლია. ფილმებს და ისტორიებს თან საარქივო მასალა ერთვის. დამატებითი ლიტერატურა და სახალისო ქვიზები ახალგაზრდებში ევროპული კინოსადმი ინტერესის გაღვივებას და ხელოვნების სფეროს საფუძვლიანად გაცნობას შეუწყობს ხელს. Proiectul Sașoale Basadzlos Mat, kinomisonul lui Sașoale Bita Dahmare Bita, romlul lui Dahmare Bita Mat, agnișul programează Mușaubași, romul vizualul lui Mharit, Beurat Hosacino, este proiect, este programa Ganshoale Bita Sina, program izgan, romlul lui Asadid Teorul Codna Sadzlos Damas. Platforma უკვე ხელმისაწვდომია საქართველოსა და პროექტის პარტნიორ სამ ქვეყანაში. საქართველოს 71 კინოსკოლაში კი ახალი პროექტის სწავლება 18 აპრილიდან დაიწყება. დროთა განმავლობაში კინოსაგანმანათლებლო პროექტს მსოფლიოს სხვა ქვეყნის ისტორიული ფილმებით შეუერთდება. Ასეთი იყო 16 აპრილი და კურიერი 9 საათზე. Მე მომდევნო შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.